კვლავ იტალიური ალპებიდან მოგესალმებით, გრძელდება ჩვენი მოგზაურობა დოლომიტებში. გაგვიზრდების შემდეგ ვისაუზმე უკვე ჩაუბარდი და მზად ვარ დავიწყო დღევანდელი თავგადასავლები. დღეს რამდენიმე საინტერესო ადგილის მონახულება მინდა და იმედი მაქვს ამიდი ხელშეგვიწყობს, ვინაიდან რამდენიმე საბაგირო დაგჭირდება რომ გამოვიყენოთ და როგორც მოგეხსენებათ, წვიმის შემთხვევაში ძირითადად საბაგიროები იკეტება და იმედია ხელი არ შეგვიშლება ამ ადგილების მონახულებაში. სხვა მხრივ, გარშემო ისეთი ხედები, ისეთი ჰაერია, შუა ივლისში რომ ასე მაცვია თუნდაც დილის 10 საათზე, ყველაფერზე მეტყველებს რამდენად სუფთა ჰაერია აქ. მე უკვე მზად ვარ დღევანდელი დღის თავგადასავლებისთვის და დავიწყოთ. დოლომიტებში უამრავი ღირსშესანიშნაობის მონახულებაა შესაძლებელი. ყველას ნახოს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ არის ისეთი ადგილები, რომლებიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ და დღეს სწორედ მათ ვესტუმრებით. დოლომიტებში მოგზაურობისას ძალიან ბევრი უღელტეხილის გადავლა მოგიწევთ. ჩვენს ფაქტობრივად სწორ გზაზე არ დავდივართ, ძირითადად უღელტეხილებით ვსარგებლობთ. შესაბამისად, გარშემო არაჩვეულებრივი ხედები გარანტირებული გაქვთ. არის როგორც სოფლები, ციხესიმაგრეები, ეკლესიები, მაგრამ ყველგან გაჩერება შეუძლებელია დროის სიმცირიდან გამომდინარე. ვინაიდან ყველგან რომ გაჩერდეთ, რამდენიმე დღე და კვირაც არ გეყოფათ ალბათ დეტალურად რომ დაათვალიეროთ ეს ადგილები. ახლა წინ ერთი საინტერესო ხედი გველოდება და დავტკბები მაქსიმალურად. მართალია, არ ვაპირებდი არსად გაჩერებას, მაგრამ ისეთი ხედები გადაიშალა, მაინც გადავწყვიტე 5-10 წუთით გაჩერება. ჩემს სამოგზაურო დღეს რომ გადავხედო, უამრავი ციხესიმაგრე მინახავს, როგორც საქართველოში, ისე მის საზღვრებს გარეთ. მაგრამ ამ ციხემ ძალიან მომხიბლა. შეზღუდული გრაფიკის გამო ახლოს ვერ მივალ, მაგრამ დროით მიუახლოვდი. ახლა კი დროა გზა გავაგრძელოთ. გზაში კიდევ ერთი ლამაზი სოფელი და ეკლესია შევამჩნიე და აქაც ცოტა ხნით გადავწყვიტე გაჩერება. ეს არის პატარა მუნიციპალიტეტი სანტა ლუჩია, რომლის მოსახლეობაც დაახლოებით 350 ადამიანს შეადგენს. სახლები მიმოფანტულია ზღვის დონიდან 1500-დან 1800 მეტრამდე. ტაძრისკენ გავემართე. ეკლესია დაკეტილი დამხვა, შიგნიდან ვერ შევათვალიერე. გარშემო კი გამორჩეული ხედებია. არანაკლებ ლამაზია ტაძრის ეზო, სადაც ტრადიციულად სასაფლაოა მოწყობილი. როგორც გავარკვიე, ამ ტერიტორიაზე პირველი ეკლესია მე-13 საუკუნეში აუშენებიათ. 1753 წელს ელვამ სამრეკლო კოშკს დაარტყა, რამაც ხანძარი გამოიწვია და მნიშვნელოვნად დაზიანდა. ეკლესია მე-19 საუკუნეში გაფართოვდა. მე-20 საუკუნეში კი რამდენჯერმე ჩაუტარდა რესტავრაცია. მივდივართ პირველი დანიშნულების ადგილისკენ. ამასობაში ამედი უკეთესობისკენ იცვლება და იმედი მაქვს მთელი დღის განმავლობაში შენარჩუნდება. ამ მოგზაურობაში პირველად უნდა გამოვიყენო საბაგირო, ამიტომ მოვედი ერთ-ერთ სადგურზე, საიდანაც ავალთ ზევით. იქიდან გადაიშალოს სასწაული პანორამები და ასევე მინდა ერთ ტბაზე ვილაშქრო. ერთი ბილეთის საფასური რომ ზევით ავიდეთ და ჩამოხვიდეთ, არის 25 ევრო. მოგწეს ასეთი რუკაც რომ
დაწვრილებით კარგად გავერკვეთ და ესეთ საინფორმაციო რუკაც არის, სადაც სხვა ინფორმაციაც წერია. ამიტომ ხა წავიდეთ, ერთი სული მაქვს. ხედები ვნახო. წავიდეთ. შევიდეთ შიგნით და მომთხოვეს რომ ჩანთა მომეხსნა და ჩავხუტებოდი, ამიტომ ასე მოვთავსდი საბაგიროზე და უკვე ავდივართ. ჯერ ხედები არ იშლება, მაგრამ დაწუნებული ზევიდან ძალიან კარგი პანორამები გადაიშლება. ფასზე მინდა გითხრათ რომ 25 евро 100 ჩამოსვლაზე საკმაოდ კარგი თანხა, ვინაიდან რაც წინ გველოდება, მეგონა უფრო მეტად ძვირი იქნებოდა, მაგრამ ასეთი ფასია და ნახოთ რა იქნება. ულამაზესი პანორამები იშლება. საითაც არ უნდა გაიხედო, ყველგან შვენიერი და შთამბეჭ დავი კლდეებია. ამ ბუნების და გარემოს მცველები. დაგაძუოს საბაგიროს გავლა სულ რაღაც 6 წუთი სჭირდება ხალხსარეგოს უღელტეხილზე ასასრულებლად. ამ ადგილს იტალიურად Cinque Torre ჰქვია, რაც ითარგმნება როგორც 5 კოშკი. პირდაპირ გამოხატავს აქ-არსებულ კოშკების ჯგუფს. თითოეულ კოშკს თავისი სახელი აქვს, რომელთაგან გამორჩეულია Torre Grande, რომელიც ყველაზე მაღალია 2361 მეტრით. ეს კლდოვანი წარმონაქმნი ნუვოლაუს ჯგუფს მიეკუთვნება აღმოსავლეთ დოლომიტების ნაწილში. ამოვედით უკვე ზევით და გარშემო სრული 360 გრადუსით ისეთი ხედები იშლება. თუ არ იცი მიმართულება დაიბნები, რომელი ადგილში ერჩიო პირველ სანახავად, მაგრამ მე მონიშნული მაქვს რამდენიმე ადგილი და გეს გავყები, ახლა დავდგები ბილიკზე. მართალია ნისლია და ხშირად მთებს ფარავს, მაგრამ ცოტა ქარიანი ამინდიც არის, რაც კარგია იმ მხრივ, რომ ნისლს გადაყრის ხოლმე და იმედი მაქვს, რომ მთები გამოჩნდება. რაც არ უნდა იყოს, მხოლოდ ეს ხედი ღირდა აქ ამოსვლად, რაც გარშემო იშლება. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ზევით რო ცავა ლაშქრობით, უკეთესი რაღაცები გველოდება წინ. აქ ლაშქრობა მარტივია. სავალ მარშრუტზე მოსასვენებელი შეზლონგებია მოწყობილი, სადაც შეგიძლიათ შეისვენოთ და ისე დატკბეთ ხედებით. აქვე არის უსაფრთხოების და პირველადი დახმარების პუნქტები. მთაზე ასვლისას ფეხმავალი მოლაშქრების გარდა, ბევრი ველოსიპედებით მოლაშქრე და თავიანთ ძაღლებთან ერთად მოლაშქრე ადამიანებიც შემოდგა. სულ ალბათ 10-15 წუთი დამჭირდა დანიშნულების ადგილზე ამოსასვლელად, საიდანაც როგორც გითხარით და როგორც იმედი მქონდა, არაჩვეულებრივი ხედები გადაიშალა
ცოტა გავისერნე, დავტყვი ხედებით და შემოვიდი ასეთ ადგილას, რომელიც არის კაფე, რესტორანი და ასევე არის სასტუმრო, სადაც შეგიძლიათ დარჩეთ ღამისთებით. მსგავსი გასაჩერებელი ადგილები თითქმის ყველა მთაზე შევამჩნიე, სადაც შეგიძლიათ როგორც მიირთვათ საჭმელი, ან უბრალოდ შესვენებაზე შეხვიდეთ, ან ყავატალიოთ, ჩაი ან თქვენთვის სასურველი კერძი მიირთვათ. ძალიან დამაინტერესა სასტუმროს ფასებმა და იმაზე იაფი აღმოჩნდა, ვიდრე ველოდი, ვინაიდან 2413 მეტრზე ვიმყოფებით ახლა და აქ ესეთ ხედებზე დარჩენა უფრო ძვირი წარმოედგინა. მაგრამ არის ორი ვარიანტი. თუ არჩევთ ჰოსტელის ტიპის, ანუ სხვა ადამიანებთან ერთად დაიძინებთ, ერთი ადამიანის საფასური არის 60 евро, სადაც შედის საუზმეც. არის მეორე ვარიანტი, სადაც პირადი ოთახია და ორკაციანი ოთახის საფასური 260 евро, აქაც რა თქმა უნდა შედის საუზმე. ჩვენ მხოლოდ სასახელსებლად ჩამოვედით. ჩემი ერთი საყვარელი იტალიური კერძი შევიკვეთებ, მივირთმევთ, დავისვენებთ, დავდგებით ხედებით და შემდეგ გავაგზავნებთ სხვადასხვა ბილიკისკენ სიარულს. ამ ტერიტორიაზე პირველი შენობა მე-19 საუკუნის ბოლოს აშენდა, თუმცა ეს იყო ხის პატარა სახლი. მოგვიანებით 1903 წელს აშენდა ორსართულიანი აგურის ნაგებობა. მე-20 საუკუნეში ჯერ იტალიის არმიის შტაბ-ბინას წარმოადგენდა პირველი მსოფლიო ომის პერიოდში. შემდეგ რამდენჯერმე გადაკეთდა. 2010 წელს კი საბოლოო სახე მიიღო, ისეთი როგორც ახლა გამოიყურება. საგრძნულად შეიცვალა ამინდი. იქით ამ მხარე, საითაც ვაპირებ წასვლას ფაქტობრივად სულ ნისლშია გახვეული, საკმაოდ ძლიერი ქარიც არის. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ის ტბა მომდევნო დღეებში მოვინახულო და ახლა სულ სხვა რაღაც ვნახო, რაც არ მქონდა გეგმაში. კერძოდ, გარდა იმისა, რომ დოლომიტები ძალიან ლამაზია და ეს მთები თან-ბეჭდავად გამოიყურება, როგორც გავახსენე, ზღვის დონიდან საკმაოდ მაღალ სიმაღლეზე იმყოფება. ამის გამო ის გამოიყენებოდა სტრატეგიულადაც. კერძოდ უნდა აღვნიშნოთ პირველი მსოფლიო ომი, რა დროსაც დოლომიტები საკმაოდ აქტიურად გამოიყენებოდა. როგორც გავარკვი, აქ პირველი მსოფლიო ომის მუზეუმიც არის და სწორედ მის ნახვას ვაპირებ ახლა, რომელიც არის ამ მიმართულებით. აქ ვხვდებით საინფორმაციო დაფებს, რომლებზეც აღბეჭდილია საომარი დღეები, თუ როგორ მიმდინარეობდა კონკრეტული საბრძოლო მოქმედებები. ფოტომასალად გვამოგზაურებთ დროში და ვხედავთ, თუ როგორ აშენებდნენ სამხედრო შტაბ-ბინებს და სხვადასხვა სამხედრო დანიშნულების ნაგებობებს. ადვილი წარმოსადგენია, როგორი განლაგება ექნებოდა საჯარისო ნაწილებს ამ ტერიტორიაზე. ძალიან საინტერესოა. კვლავ დაბლა მიმართულებით საბაგირო სადგურისკენ გავეშურე, საიდანაც სულ რაღაც 5 წუთის სავალზე იწყება ღია ცის ქვეშ არსებული სამხედრო მუზეუმის ტერიტორია. თხრილების გავლით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ჯარისკაცების საცხოვრებელი პირობები, რომლებაც ისინი პირველი მსოფლიო ომის დროს გათხარეს და იქ 1915-1917 წლებში ცხოვრობდნენ.
პირველ რიგში სანგარი მოვნახულეთ, რომელიც საკმაოდ კარგად გამოიყურება. არ ვიცი, ხელი შეავლეთ შეაკეთეს და ამის გამო თუ ძველია, მაგრამ რაც არ ნეყოს, კარგად გამოიყურება და წარმომიდგენია რა ხდებოდა ომის დროს, ოდესაც აქ დამალული ჯარისკაცები აკონტროლებდნენ შენ ამ ხეობას. გასთავარია, გარდა ხეებისა და ქვებისა, იყო ბუნებრივი დამცავიც ამ კლდის სახით. ნამდვილად არ ველოდით ასეთ რამ თუ იქნებოდა აქ და ძალიან გაგვიმართა რომ ეს ინფორმაცია დავინახეთ და შვენიერი. სამუზეუმო ნაწილში მანეკენების სახით წარმოდგენილია ჯარისკაცები და სამხედრო იარაღი, რაც პირველი მსოფლიო ომის რეტროსპექტივაა. დათვალიერების დროს დაგვიწვიმდა და გამოვიქეცით, მაგრამ ყველაფერი კარგად მოვასწარით. ორი გზის ბილეთი ქონდა ნაყიდი, საბაგიროსი და შესაბამისად დავსკობდით ამ საბაგიროზე და ასეთი კარგი რაღაც არის, რომ თან გამჭვირვალეა ხედებითაც შეგიძლიათ დატყვე, თუ ამ ნაფხატიმს არ ჩავთვლით და როსთავრე დაცული იქნები ასეთ წვიმაში წვიმისგან. ძალიან კარგი გამოგონებაა, მომეწონა. მართების შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ. მანამდე გზად კიდევ ერთი ტბა გვხვდება. მართალია პატარაა, მაგრამ გარშემო იმდენად მშვიდი გარემოა, ძალიან მომეწონა. ეს არის ტბა ანტორნო, რომელიც ზღვის დონიდან 1866 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. გავიარე საპარკინგე კონტროლი. კვლავ დაკლაკდნენ გზას მივუყევით, რომელიც ნისლში გავხეულ კლდებს შორის მდებარეობს და ისეთი განცდა მეუქმდება, რომ ძალიან მისტიკურ ადგილას მივდივართ. ამასობაში გაწვიმდა კიდეც. გავაჩერი მანქანა და წვიმის მიუხედავად მაინც გადავწყვიტე ლაშქრობა. ეს კიდევ ერთი ადგილის მონახულება მქონდა გეგმაში, სადაც მოსასვლელად არის ორი ვარიანტი. ერთი რომ მანქანით მოხვალთ, გააჩერებთ სადგომზე და შემდეგ უკვე ილაშქრებთ თქვენთვის სასურველი გზაზე, ან მეორე შემთხვევაში ავტობუსით უნდა წამოხვიდეთ ანტორნოს ტბიდან. ავტობუსით წამოსვლის შემთხვევაში ერთი ბილეთის საფასური არის 10 евро და აქ შედის ორივე გზა, ამოსვლაც და ჩასვლაც. ხოლო თუ ჩვენსავით მანქანით ამოხვალთ, ონლაინ შეიძლება საიტის მეშვეობით და 40 ევროს გადაიხდით. ამ შემთხვევაში ჩვენ მანქანით ამოვიდით, რომ დრო არ დაგვიკარგა, თან ვიცოდით, რომ ამინდი ფუჭდებოდა და იქნებ მოგვესწრო რაიმე კარგი სანახავისთვის, მაგრამ წვიმა ნისლი ყველაფერი ერთად არის და
ამის მიუხედავად მაინც მივდივართ ერთი ადგილისკენ და ვნახოთ რა გამოჩნდება და როგორ. ტრეჩიმე დი ლავარედო იტალიური ტოპონიმია და ითარგმნება როგორც ლავარედოს სამი მწვერვალი. სახელიც გვეუბნება თუ რას წარმოადგენს ეს ადგილი. მართალია ამინში არ გაგვიმართლა, მაგრამ ნისლში და ღრუბლებში გახვეული ეს კლდის მასა ბევრად მისტიური და შთამბეჭდავია. თითოეულ მწვერვალს თავისი სახელი აქვს. შესაბამისად, პატარა, დიდი და დასავლეთის მწვერვალები. მათი სიმაღლეები კი 2857, 2973 და 2999 მეტრია. იტალიურ ალპებში არსებული სხვა კლდოვანი მთების მსგავსად, ეს მწვერვალებიც დოლომიტისგან, კირქვისგან შედგება. 1919 წლამდე ეს მწვერვალები იტალიისა და ავსტრია-უნგრეთის სასაზღვრო ნაწილს წარმოადგენდა. ამჟამად ისინი იტალიის პროვინციების, სამხრეთ ტიროლისა და ბელუნოს საზღვრებზე მდებარეობს. ისინი დღემდე გერმანულენოვან და იტალიურენოვან უმრავლესობას შორის ენობრივ საზღვარს წარმოადგენს. გზად ერთ პატარა ეკლესიას ხვდებით. კარი დაკეტილია, მაგრამ ღირსოსებს მიღმა შეგვიძლია ინტერიერის დანახვა. ეკლესიიდან კვლავ ბილიქს მივუყვებით. უკიდან ვიცი, რომ რამდენიმე ასეულ მეტრში კიდევ ერთი თავშესაფარია და გადავწყვიტე იქამდე მივიდე. რამე ცხელისასმელი დავლიო, ცოტა გავშრე და მერე კვლავ უკან გამოვუდგე. ეს თავშესაფარი 1954 წელს არის აშენებული და ზღვის დონიდან 2344 მეტრზე მდებარეობს. წვიმის და ნისლის მიუხედავად მაინც კარგია რომ წამოვიდეთ ვინაიდან. თუნდაც რომ ნისლი გადაიშალა და ხან დაგვემალებოდა, ხან გამოჩნდებოდა ეს არაჩვეულებრივი კლდეთა მასივი და ეკლესიის შემდეგ მოვიდით ამ ადგილას. სადაც დაგვხვდა თბილი აურა, დავლიეთ ცხელი შოკოლადი და ახლა უკვე ენერგიებით ვაპირებთ რომ მანქანისკენ დავბრუნდეთ უკან რომ უკვე სასტუმროსკენ გავეშუროთ. ძალიან წლება გული რომ კარგ ამინში ვერ მოახერხეთ ამის ნახვა, ვინაიდან ძალიან ბევრი ბილიკია, ბევრი ვარიანტი და საერთოდ არ წახვიდეთ, ყველგან საოცარი ხედებია. მაგრამ არა უშავს, რაც ვნახეთ, ესე ძალიან მომეწონა. ახლა კი როგორც გითხარით, წავედით მანქანისკენ. დაახლოებით 40 წუთის სიარულის შემდეგ დავბრუნდი მანქანასთან და დავიზარი სასტუმროსკენ. მართალია ამიტმა ხელი შემიშალა და ბოლომდე ვერ მივყევი ჩემს სამოგზაურო გეგმას, მაგრამ ვფიქრობ, მაინც იდეალური დღე გამოვიდა. ძალიან კმაყოფილი ვარ. იმედი მაქვს თქვენც ჩემთან ერთად იმოგზაურეთ და მოგეწონათ. წლევანდელი სეზონი აქ სრულდება. იმედი მაქვს, ბევრი საინტერესო ადგილი მოინიშნოთ სამოგზაუროდ. დროებით გემშვიდობებით, რომ ახალი სატელევიზიო სეზონიდან ისევ მრავალფეროვანი და საინტერესო მოგზაურობებით დაგიბრუნდეთ. მომავალ შეხვედრამდე.